Karamusa da bunun brevi resursa bizdat ve sahne ministros karamusa ron ulisa agentos mu imsahure bi sahali centri gayxtam. Centri mu kumara bleb serti panjiris prinsipit mu imsahure ba. Konkret ulat ra servise bstavas obs mu imsahure bi centri fizikul da yuridiul pirebs nahet reportaj. Ya sargeblobis litsenziis miqeba topografiuli rukebis damzadeba ezemes sheqobineba sakmis tarmoebis qola etapze da mezarmesatvis amunatseris miqeba momsakhurebis tsentrshive dgeidan garemos erunulis agentos momsakhurebis akhali tsentri momkhvarebleps erti panjris printsipit momsakhureba tsentri garemosa da bunebrivi resursebis datsvis ministrma da garemos erunulis agentos uprosma ertoblevat gakhsnes ოქალაქის შეეძლება არტიკილზე ყველა ის ინფორმაცია მიიღოს და ყველა შესაბამისი დოკუმენტაცია რომელიც აქამდე მას ჭირდებოდა სხვადასხვა უწყებებიდან სხვადასხვა ცნობების წარმოდგენა ამ ერთ ციფრში მიიღოს ეს მომსახურება ასევე საქმის წარმოების ყველა ეტაპზე მას მიუვა ელექტრონული შეტყობინება მობილურ ტელეფონზე და საქმის კურსი იქნება თუ რა მსვლელობა აქვს მის მიერ ჩაბარებულ დოკუმენტაციას აქამდე უწევდათ სხვადასხვა რამოდენიმე უწყებებში მისვლა, მათ შორის ამონაწერების გაკეთება, ტოპოგრაფიული რუკების დამზადება, იყო შემთხვევები ნოტარიუსის თანხმობა ჭირდებოდა კონკრეტულ დოკუმენტებზე, ეს ბარიერები ფაქტურად ბიუროკრატია მთლიანად მოხსნილია, მხოლოდ პირადობის მოწმობა უნდა წარმოადგინოს და ის X და Y კოორდინატები რაფართობის გარშემო უნდა ლიცენზიის მოპოვება. სერვის ცენტრის პრეზენტაცია სხვადასხვა უწყების წარმომადგენლები და პარლამენტის გარემოს დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე დაესწრნენ. ისინი მომსახურების ცენტრის უპირატესობებზე საუბრობენ და აცხადებენ, რომ ხანგრძლივ და გართულებულ პროცედურებს მარტივი, ეფექტური და ხარისხიანი მომსახურება შეცვლის. აქ იყოს გაუთავებელი რიგები, იყო მოსახლეობა საშინელად უკმაყოფილო, ჭიანურდებოდა პასუხების გაცემა მოთხოვნებზე, წერილებზე. სწორედ ამიტომ გადაწყდა, რომ მთლიანად შეკეთდეს. გამოსწორდეს ინფრასტრუქტურა პირველი რიგის აგენტოსი, დაინერგოს ახალი სერვისები, მოხდეს ისეერად რეაგირება მოთხოვნებზე, მოქალაქეების მოთხოვნებზე. ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტი ხორციელდება და ამ პროექტის ფარგლებში დაწყებული პირველივე დღიდან, როცა პროექტირება იწყება და დაგეგმა იწყება, დამთავრებული იმპლემენტაციის ეტაპზე იგივე რესურსების ათვისებით და სხვადასხვა პროცედურებით, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს სერვისები იყოს გამართული. ძალიან კარგი არის, რომ ინფორმაცია, ძალიან კომპლექსური ინფორმაციის მიღება შეიძლება. ბუნებრივი რესურსების მოსარგებლე იურიდიული თუ ფიზიკური პირები იმედოვნებენ, რომ მომსახურების ცენტრის ახალი მიდგომა სახელმწიფოსა და მეწარმეს შორის ურთიერთობას გააძლიერებს და თანამშრომლობას გააღრმავებს. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ლიცენზირების ახალი სამსახური და ახალი მიდგომა გაუადვილებს მეწარმეს სუბიექტს სახელმწიფოსთან ურთიერთობას, ჰაიდელბერგ ცემენტ კავკასიაში ფლობს რამოდენიმე ლიცენზიას, ჩვენ ვაპირებთ გაფართოებას და შესაბამისად ეს ურთიერთობა, რომელიც გვაქვს, უფრო გაღრმავდება. გარემოს ეროვნული სააგენტოს მომსახურების ახალი ცენტრის სარგებლობა ყველა იმ იურიდიულ და ფიზიკურ პირს შეეძლება, ვისაც ბუნებრივი რესურსების სარგებლობის ლიცენზიის მოპოვება სურს.